ვაჯიბრებთ ის 18-ს. 12. თუ 12. ის 12, ხო. 12, აგე რა. ის 12. ბევერინგელი. 12 კალიბრი. ძველებური, რომელ წელშია გამოშვებული? 62-შია, მე მგონი ის 12 ის 12. მეორეს ვაჯიბრებთ არსან ფენომ. უნდა გევისროლოთ. ორ-ორი გილზი ფენომას უყენია. პირველი ვისვრი, ცოტა შორიდან გადამიღე. შორიდან გედი. პირველი ვისვრი ფენომას და უყენია ხუთი ჭრილიანი ჩოკი. ნიშენია არის 50 მეტრი. პირველს გევისვრი ჟაკანი. ჟაკა. ეგ არ არის 0.7. არა ეს ჟაკანი ესროლე პირველი. არა, ჟაკანი არ უნდა, კარტეჟი 0.7 რა, კარტეჟში გადის. თითო-თითო გილს ვისვრი ამას და თითოს იმას. 50 მეტროში. აი. 34 გრამია. და რას იზავს ჩვენს ლიშენიას? მაიცა? რავი, ცენტრი. ცარცით მონიშნული გვაქვს. ცოტა ზევითო უჭირ. ეს ერთი. კაი, მეორესაც ვისვრი და მერე იმა ვქნათ. ნახოთ შედეგი. შედეგიზე მივიდეთ და მერე კარტეჟი. ის 18, რომელი 12 ბიჭო. 12, რას დამიჩემებია 18? ის 18 ცალპირიანია. ქვედა, რომელია შორი გამდა? ჰა? შორი გამდა. რავი რა მნიშვნელობა ზედა ისროლე. 34 გრამი. ზედა? ზედა ესროლე ხო, უკანა ფეხი. კაი, უკან. მეორე იმას ესროლე. კი. ცარცს ხედავ. ცოტა ზევით. 50 მეტრო. უ რა სუნი აქვს წამალში. აი ეს 34 გრამიანები. კი, 34 გრამი. წევედით აბა და ნახოთ. იმ გილს მერე ვიღებ მეორეს, ერთი აგერ. არ განძრეულა ეს სამიზნე. სამიზნე კარგად მაგრამ მაგრამ. ჟეშტი. ჟეშტი არის 3 მილიმეტრიანი. 3 მილიმეტრიანია, ხო? თუ არა, ორიანი იქნება. ორიანი, ნახოთ აჩვენებთ. ცოტა ზედა მხარესო უჭირია ახლა მე. ცოტა პატარა სამიზნეებია. კაი, გაჩედი მაგრამ. აჰა. ფენომა მოიტანა 1 2 3 4 5. 5. ამან მოიტანა რამდენი? 1 2. რა გოუშლია ზედას? ო 2. ო მაგარია ეს ფენო. მოთხოვე ცარცი. შემოხაზო იყავი მათ. არადა კარგად ვესროლე ორივეს. მე აღლა არ უნდა ეგეწია. არ ამიწევია ძალიან, ანუ ასე თუ უნდა. აგე რა. აი გარკვევს. 1 2 აა ნახე სად აქ ერთი. სამი, აა ნახე ერთი აქ არის მოხვდერი. ოთხი, აკაციაზე. აა მეორე აქ არის. არა, კარგად გაშალა მაგრამ. მეორე. კიდე იქნება. კაი, არ გვინდა მაგი, აი ეს მაქვს. ცარცი დავდოთ აგა. აჩვენი აბა რა აქვს მოხვედრილი. ეს და ეს. ამ შემთხვევაში უფრო მეტი მოიტანა ხუთჭრილიანი ჩოკით იმ. ფენომა. ფენო. ფენომამ. აა ნახე ერთი აქ არის. მეორე. მაგასაც არ აქვს, მაგრამ ლიშენიაში როგორც ასეთი იმას მეტია. მიშენია. ორი. წრეები მონიშნული ხო გაქვს? კი, წევედით. წევედით ჟაკანი. ჟაკანს თუ გოუძლო იმან ჟაკანი გვაქვს ცოტა მაღალი გრამიანებია ხო? 34-იანები. 34-იანებია ჟაკანი. ო, ახლა კაი დამიზნება გვინდა. იმედია არ შევრცხვებით. ქვეყნის და ერის წინაშე. 50 მეტრი. მეც ნადირს ფაქტიურად, მეც რაღაც რას უნდა ესროლო სხვას? არა, შორს. მეტი შორს. აა, აქედან იქამდე რა ერთი. აი. ისევ ფენომა. იქიდან გადამიღე. ისევ და ისევ ფენომ. ახლა მე რას ვიძახი, ვიცი? ფენომას ვესროლებთ. ხო და ის ცოტა ცუდად ჩანს ისე იგი. და იმაში ესროლე რა. და იმაში ვესვრი, ეს მოვხაზოთ, მივიდეთ და მოვხაზოთ, არ დაგვეზარება და არ სიარული არ გვეზარება. კარგად ესროლე. კი. მაღლა წეიღო. მე ვიცი. ააგდო. არ ვის იქ. მოხსნა. მოდი აქედან ესროლე მეორეს, ე? აქედან ჩვეულებრივად ჩანს. ზედა ხო? რა ვიცი ზედა თუ გინდა ქვედა ესროლე, ქვედა ესროლე ახლა. ქვედა? ქვედა ესროლე. ქვედა. ჩოკი და პოლჩოკი ხო არის ეგ? ხო. ქვედა წინათად იქ თუ უკან? უკანათი. წინათი. არ ვიცი ახლა ეს ძველი თოფები და მაგიტო ხუთიანზე მიჩვეული რო ვარ. ხო. კაროჩე ცარცის ცოტა ზევით არის მოხვედრილი, აქედან ვხედავ. ესე იგი ჟაკანი მაგან უფრო დაამუშავა. ნახოთ ახლა ცენტრში დაუმიზნე ორი. წევედი. უფრო წარეხმა ფენომას ქონა მას. რაღაცა შენ ზევით მაღლა სვრი სამი არა, იმენად თეთრ შეუმიზნე. და ზუსტად ახლა ორივე დედა მოუტნა კაროჩე. ხო რა ცენზურა უნდა დავიცვათ, მაგრამ ნახე რა ვერ ვიკავებ თავს ნახე რა ქნა. ორივე თითქმის. ცოტა უგინდა მოვეშერე. იგრება. ეს არის. არსამ ფენომა 50 მეტროზე. გათღლიზა. ვაფშე რასაც ქვია მეორე მხარეს. შეშდი. ის 12? ახლა ვნახოთ ის 12. ძლივას არ ვთქვი. ფენომას უფრო მაგრა აქვს. ნახე. მაინც ფენომას მივანიჭებდი მე. სადაც ის ისა აქვს ერთი მარცვალი ის ქონდა მოხდი. გატანა, მოგვიდი ამისი ნახე. ცალი მხრიდან მოხვედრილი და ნახე გათღლეზილი პირდაპირ. და ამას აქვს ერთი და იგივე არა გაჭრა გეიარა. ხეში არ აქვს ჟაკანი წასული არც ერთი. ჰა? რას ვინ მოძებნის? ეს რა არის? ეგ ის იქნება. მაგი უფრო აქ იქ, აქ შიდო გამიგე და იქ მიწაში შეერსო. ე სად არის მოხტერილი? ნახე. ე ნახე, სად არის ნახე ჟაკანის. გაგლეჯილი არის. კი არ არის, მაგ კაი ახლა ხეზე კი არ უნდა δεგვედო, მაგრამ რა. მიდი კაცო, მეტი სხვა შანსი არ აკაცი არის. აკაცი არის, ეს არის, ეს იქნება სადღაც იქ წასული. მიწაში. აკაცი არის, რა პრობლემა არის იმას. გამოდი ახლა ვიდეოს მიწაზე. ასე რომ ეს უბრალოდ კი რეკლამას კი არ უკეთებთ, ხო? არა, ნაღდია, ნო, მეხუთე თოქი დავაგე სპეციალურად. დავაგე, რომ გეშალო. არა, კაროჩე, ხედა. უფრო მიზანში და ანუ რაც იქნებოდა რომ ცხოველზე მის სასიკვდილო იერიში მიიტანა ფენომა. დაჯგუფება. და ჟაკანით, რავი, ჟაკანი უფრო მომეწონა ახლა ფენომას ნამუშევარი ვიდრე იმის. არც ეს არის ცუდი, მაგრამ როგორც ასეთი სიზუსტე ამას ვუხარ. რა ვქნა ბაბუა ჩემმა ცხონებულმა დამიტოვე ე თოფი და ხო არ გადავაგდო ბიჭო. არა, არ არის გადასაგდები ნამდვილად. უბრალოდ სიზუსტეში მიტანაში გამოვარჩევდი თურქულს ნამდვილად და 50 მეტრო ახლა მეტი რა საშუალებაც ქონდა ახლა ჩვენ აქ სოფელში ისე გავტესტეთ. ნუ კი არც ნაკლებია კიდე რუსული. ნუ კი დაგვიწყებთ ახლა აიო ხუიო ამდენზე ვიცით რამდენზეც იტესტება და ყველაფერი. აქ ვართ ეს კაი ლამაზ ადგილზე. სიზუსტე ბრატ. ეს არის ამის დამსახურება. სარკე აქვს ძალიან მაგარი სარკეები. ძველი თოფია, მაგრამ. ძალიან მაგარი შიგთავსი აქვს. შიგნიდან არის გამოკალმული, რასაც ქვია და სიზუსტეში აჯობა. როგორც ჟაკანში, ასე იმაში. მაგრამ მიტანა მეტი მიიტანა ფენოვამ რა. აბა. ეგ ახალგაზრდა არის ბიჭო, ფენოვმა მაინც. ეგ არის 62 წელში გამოშვებული და ფენოვმა არის გუშინ წ. არ დეიწუნებდა ამას კარგი მონადირე. არც ეს, მაგრამ გადატეს უკეთეს. ასეა. ასე ჩატარდა ჩვენი ტესტ დრაივი. <laughs> გართობა. <laughs>